საქართველოს პატრიარქმა ქართლის მშვიდობის მყოფელები დალოცა ილიამ მეორეს თავდაცვის მინისტრი შეხვდა პატრიარქმა ქართლის სამხედრო მოსამსახურეები დალოცა გიორგობა მიულოცა და მინისტრს ხატები გადასცა რომლებსაც ლევან იზორი ავღანეთში ჩაიტანს ხატებთან ერთად ავღანეთში ჩაიტანენ პატრიარქის ლოცვა კურთხევით გადაღებულ ფილმს წინამძღოლს წმინდა გიორგის ცხოვრებისა და სასწავლების შესახებ გადაღებული ფილმის ჩვენება ოფიციალურ პრემიერამდე ავღანეთში ქართველი მშვიდობის მყოფელებისათვის გაიმართება. ფილმის წარმომდგენი საქართველოს საპატრიარქო და საქართველოს თავდაცვის სამინისტროა, რეჟისორი კი გიორგი კიკალეიშვილი. კონდა უდიდესი პატივი უშუალოდ ჩვენი უწმინდესისგან მიგვიღო მილოცვები გიორგობასთან დაკავშირებით. მან გადმოგვცა დიდი სიყვარული თავისი ლოცვა კურთხებით ხატები რათა ჩვენს ძმებს ავღანეთში ჩვენს ჯარისკაცებს გადავცეთ ის ემოცია რომელიც არამხოლოდ მისგან არამედ თითოული ქართველისგან მოდის და ეს არის სულიად საქართველოს მილოცვა